განვაგრძობთ საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან. ჩვენ წინასაუბარში შევეხეთ ორიგენეს გაუგუღმართებას ყოვლადწმინდა სამების დოგმათან დაკავშირებით, გამოვკვეთეთ ის მხარეც, რაც გარკვეულ პრობლემურობას იწვევს კვლევართა შორის, გულისხმობთ კერძოდ დიდიმი ალექსანდრიელის მითითებას იმის შესახებ, რომ ორიგენეს ამ დოგმათან დაკავშირებით არანაირი გაუგუღმართება არ ჰქონია და რომ მან რაც კი თავის ამ დიდიმემ თავის ცნობილ შრომაში ყოვლადწმინდა სამების შესახებ ამ სათაურის ქონის შრომაში გადმოსცა უბადლოდ და სიწმინდით, ეს ყოველივე მისივე თქმით მას ორიგენესგან უსწავლია, ორიგენეს შრომებისგან უსწავლია. და რადგან დიდიმე მეოთხე საუკუნის ავტორი აღნიშნულ დოგმათან დაკავშირებით ორიგენეს თავიდან აცილებს ბრალდებას ხსენებული დოგმატის გაუგუღმართების გამო, ზოგი მკვლევარი ამ ფაქტზე დაყრდნობით დგამდა ნაბიჯს იქეთკენ, რომ ხსენებული ბრალდება მოხსნოდა ორიგენეს, რომ გათავისუფლებულიყო იგი იმ ბრალდებისგან, თითქოს მან გააუგუღმართა ყოვლადწმინდა სამების დოგმატი. და როგორც ბოლოს სიტყვებში წინასაუბრის აღნიშნავდით, რა თქმა უნდა, ეს ძალიან გასახარებელი იქნებოდა, ძალიან სასიხარულო იქნებოდა, რომ ორიგენეს მოხსნოდა ეს ერთ-ერთი ყველაზე მძიმე ბრალდება დანაშაულის გამო ბრალდება, მაგრამ სამწუხაროდ არსებობს სხვა არგუმენტები, რომლებიც არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჩვენ დიდიმეს ამგვარი ოპტიმიზმი ორიგენესთან დაკავშირებთ, რომ თითქოს იგი არ იყო გაუგუღმართებული ხსენებული დოგმატის მხრივ, აი ეს ოპტიმიზმი და მისი ეს აზრი გავიზიაროთ და მივიღოთ. პირველი არგუმენტი რა გახლავთ? პირველი არგუმენტია საკუთრივ ორიგენესეული შრომების ფრაგმენტები, სადაც არაერთგზის და ეს პირადად ჩვენივე თვალით გვაქვს წაკითხული შავით თეთრზე ორო იტყვიან მისი შრომების ფრაგმენტებში სრულიად ხაზგასმით ზეღმერთთან დაკავშირებით თქმა იმისა, რომ იგი არ არის ტოლი მამა ღმერთისა თავისი ღმრთეებით, რომ კნინობითია მასზე და ეს დაკნინებულობა უკვე, რა თქმა უნდა, ზეღმერთს ქმნილებას უტოლებს. შეუძლებელია, რომ ღმრთეების ბუნებაში იყოს მეტნაკლებობა, ვინც ბუნებითი ღმერთია და ბუნებითი ღმერთობა ვისაც აქვს, შესაბამისად მას არანაირი მეტობა და ნაკლებობა არ შეიძლება ახასიათებდეს. ამიტომ რომ თუ ნაკლებია მამა ღმერთზე ძე, უეჭველია დასკვნა, რომ ბუნებითი ღმერთი და ერთადერთი ღმერთი მხოლოდ მამაა მაშინ და ძე ღმერთი აღარ ყოფილა ბუნებითი ღმერთი. ეს დასკვნა საკუთრივ ორიგენესაც ამგვარადვე აქვს ჩამოყალიბებული და როგორც უკვე ვთქვით, მის ფრაგმენტებში, მისი შრომების ფრაგმენტებში ეს სრულიად ცალსახად იკითხება. მაგრამ შეიძლება აქაც შემოგვედავოს ვინმე და გითხრას, რომ იქნება ეს, როდესაც ორიგენეს წინააღმდეგ მრავალგვარი ბრალდება დაიწყო და მას ბევრი მოშურნე ჰყავდა, ყალბისმხნელთა შედეგი იყოს. და აი ავტორი დიდიმი ალექსანდრიელი ასეთი ადრინდელია მეოთხე საუკუნისა, რომელიც საწინააღმდეგოს ამტკიცებს. აქაც თუ ჩვენ მაინც რა თქმა უნდა ძალიან პირობითად, იმიტომ რომ არავითარი ყალბის მქმნელობა იმ ფრაგმენტებს არ ეთყობათ, იქ მთელი აზროვნებითი ერთმთლიანი პროცესია და ყალბის მქმნელობა ყოველთვის შესამჩნევია ნებისმიერ ტექსტში. ეს თვითონ ორიგენეს აზროვნებითი ლოგიკიდან ბუნებრივად გამომდინარეობს. არაერთგზის უსვამს იგი ხაზს მამა ღმერთის ყოვლითურთ მიღმიარებას, ყოვლითურთ აღმატებულობას, ყოვლითურთ შეუცნობლობას და ძე ღმერთის გარკვეულ შვალედურობას მამა ღმერთსა და ქმნილებას შორის, შვალედურობას სწორედ იმაზე, რომ ძე ღმერთი ბუნებითად არ უტოლდება მამას, კნინობითია მასთან შედარებით, ანუ ექვემდებარება მას. ისევ როგორც ეს ბუნებრივად იგულისხმება უკვე სულიწმინდა საკუთრივ ძე ღმერთზე კნინობითია. ანუ ორიგენეს ახასიათებდა აშკარად მისივე შრომების ფრაგმენტებიდან გამომდინარე ყოვლადწმინდა სამების დოგმატის აღქმა სუბორდინაციანისტული თვალით. ამას ეწოდება სწორედ სუბორდინაციანიზმის ერესი. სუბორდინაციანისტები, ანუ ყოვლადწმინდა სამების წიაღში დაქვემდებარებულობის შემომტანნი, იგივე დაქვემდებარებულობის ერესი, რომ მამა ღმერთი ყველაზე აღმატებულია ბუნებით, ძე ღმერთი ნაკლებ აღმატებულია და სულიწმინდა კიდევ უფრო ნაკლებ აღმატებული, ორიგენესთან სრულიად გამჭვირვალეა. მაგრამ ყველაზე უფრო შეუძლებელი ვიფიქროთ და დაუშვათ, რომ თითქოს ეს შეიძლებოდა რაღაც დიდი ალბათობით ყალბისმხნელობა ჩაგვეთვალა და თითქოს და ორიგენი ამას სინამდვილეში არ ამბობდა. მაგრამ რა უყოთ იმ ფაქტს, რომ ორიგენეს შემდეგ უშუალო მომდევნოდ, ესე იგი გაცილებით უფრო ადრე, ვიდრე დიდიმი ალექსანდრიელი მოღვაწეობდა მეოთხე საუკუნემდე, ანუ მესამე საუკუნის 60-იან 70-იან წლებში, თეოგნოსტა ალექსანდრიელი უშუალოდ ორიგენეს მოწაფე, როდესაც წერს თავის ცნობილ 8 წიგნეთ შრომას და ეს შრომა აბსოლუტურად არაორიგინალურია მისთვის, ესე იგი თეოგნოსტაცვის, მთლიანად ორიგენესეული მოძღვრების გადმოცემას ემსახურება, ანუ როგორც კარგად არის თქმული ერთ-ერთი მკვლევარის მიერ, ეს შრომა თეოგნოსტა ალექსანდრიელისა სხვა არაფერია თუ არა ორიგენესეული ღვთისმეტყველების სისტემატიზებული კურსი,
აი ამ შრომაში და ეს შრომა 8 წიგნედია, როგორც უკვე ვთქვით, და თითო წიგნი ეთმობა თითო დოგმატურ საკითხს. პირველი წიგნი ყოვლადწმინდა სამებასთან კონკრეტულად მამაღმერთს, მეორე წიგნი ძეღმერთს, მესამე წიგნი სულიწმინდას და შემდეგ მოდის სხვა მნიშვნელოვანი საკითხებიც, ეს შესაქმის შესახებ, ანგელოზთა შესახებ, საკუთრივ ადამიანის შესახებ, ეშმაკთა შესახებ, ჯოჯოხეთის შესახებ და ასე შემდეგ და მეორედ მოსვლის შესახებ. ჩვენ ეს წიგნი რა თქმა უნდა არ ვიცით, იმიტომ რომ ჩვენამდე არ მოღწეულა თავისთავად ცხადია ორიგენესეული ღვთისმეტყველების სისტემური კურსი აღარ გადაიწერებოდა გვიანდელ ეპოქაში, როცა ორიგენეს ანათემირება მოხდა და ის ჩვენამდე ცხადია ვერ მოაღწევდა. მაგრამ ამ წიგნის შესახებ საკმაოდ დაწვრილებით ინფორმაცია ჩვენ გვაქვს მე-9 საუკუნის მოღვაწის ფოტი პატრიარქისგან, რომელიც თითოეული წიგნის შინაარსს ძალიან რეზიუმირებულად, მაგრამ სრულიად გასაგებად და ცხადად გვაუწყებს. და იგი გვეუბნება, რომ თეოგნოსტოსის ამ წიგნში არის ცალკეული ღირსეული სწავლებანი, მაგრამ თვალში საცემია უაღრესად მკვეთრი გაუკუღმართებანი და გადახვევანი მართლმადიდებლური მოძღვრებისგან და სხვა რომ არაფერი, ამბობს ფოტი პატრიარქი, ძეღმერთი აქ გამოცხადებულია ქმნილებად, მამაღმერთზე უფრო დაკრინებულად და ბუნებით და ღმრთებით არათანასწორად მამასთან ძე. ისე როგორც სულიწმინდაზეც იგივეა თქმული ამ წიგნში. ასე რომ უადრესი წყარო ორიგენეს ღვთისმეტყველებასთან დაკავშირებით თეოგნოსტოს ალექსანდრიელის ეს 8 წიგნედი შრომა არაურაზროვნად მიუთითებს, რომ ორიგენე მიმდევარი იყო სუბორდინაციანისტული ერესისა. ანუ ერესისა იმის შესახებ, რომ ყოვლადწმინდა სამებაში არსებობს მეტნაკლებობა, ხარისხობრივი დაქვემდებარებულობა. და კიდევ ერთი წყარო. ეს გახლავთ უკვე მე-4 საუკუნის მაგრამ დიდი მეზე უფრო ადრეული, ესე იგი უფრო ადრეულ წყარო ეს ვიდრე დიდი მე, მე-4 საუკუნის პირველი ნახევარი ცნობილი ეპისკოპოსი ალექსანდრიისა, ალექსანდრე ალექსანდრიელი, წინამორბედი წმინდა ათანასე ალექსანდრიელისა, რომელიც ღირსეულად მღვდელთ მთავრობდა ალექსანდრიის ეპარქიას ვიდრე 328 წლამდე, როდესაც ის აღესრულა, თუმცა ზოგ წიგნში ჩვენ შეიძლება ვნახოთ 326 წელი, ეს განსაკუთრებით მე-19 საუკუნის პუბლიკაციებში, მათ შორის რუსულ პუბლიკაციებში, სადაც ეს თითქოს და უყოყმანოთაა მიჩნეული, მაგრამ კარგახანია დამტკიცებულია, რომ მართებული გახლავთ 328 წელი ალექსანდრე ალექსანდრიელის აღსრულებისა და ამ წელს ხდება ეპისკოპოსი მის შემდეგ ათანასე ალექსანდრიელი. ეს უბრალოდ ისე შენიშვნის სახით აღვნიშნეთ, ხოლო ეს წმინდა ალექსანდრე ალექსანდრიელი, რომელიც პირველი დაუპირისპირდა და აუმხედრდა შემდგომში მთელი ეკლესიის პირდაპირ შეიძლება ითქვას ძალისმიერად დამყრობ არიანულ ერესს და მან პირველმა გამოავლინა არიოზისა და არიანიზმის დამანგრეველი არსი, ამ ალექსანდრე ალექსანდრიელმა, რომელიც ასევე ნიკეის მსოფლიო კრებაზე ერთ-ერთი მასშტაბური მოღვაწე გახდათ, მან თავის ცნობილ ეპისტოლეში არიანელების წინააღმდეგ მართლმადიდებლური მოძღვრის შესაფერისად არა მხოლოდ სიმპტომური მკურნალობა დაიწყო აღნიშნული ერესის, ესე იგი არიოზის გაუკუღმართებებისა, არამედ როგორც ეს აუცილებელია და ჩვენ ამაზე არაერთის გვისაუბრია და კვლავაც ვისაუბრებ, ხსენებული გაუკუღმართების აღმოსაფხრელად და მოსაძირკვად მისი ფესვების გამოკვლევა დაიწყო. კვლავ აღნიშნავთ, რომ ყველა მართლმადიდებელი მოძღვარი უარყოფს რა ამა თუ იმ ერესს, არ კმაყოფილდება მხოლოდ გამოვლინებითი ფორმის კურნებით, განსწავლითა და უკუგდებით, არამედ აუცილებლად ჩაღრმავდება იმ ფესვებში, საიდანაც ერესი უნდა აღმოცენებულიყო, რომ ფესვებიანად მოხდეს მისი მხილება, ისე როგორც კირილი ალექსანდრიელმა შეძლო ეს ნესტორიანისთან დაკავშირებით, როცა ნესტორიანული ერესი არა უშუალოდ ნესტორს, არამედ მის კარგახნით უწინარეს პირებს იმ დროს ჯერ კიდევ უაღრესად ავტორიტეტულთ დიოდორე ტარსელს, თეოდორე მოფსუესტიელს დაუკავშირა და ასეთი სიღრმისეული წიაღსვლით ფესვების გამოკვლევით სცადა ჯერ და შემდეგ შეძლო და განახორციელა აღნიშნული ერესის მთლიანი გამოაშკარავება და მისი ძალისამებრ აღმოფხვრა. ძალისამებრ, იმიტომ რომ ეს ყოველივე შემდგომ მსოფლიო კრებამ განამტკიცა და დააგვირგვინა. აი ამგვარი მეთოდითვე ალექსანდრე ალექსანდრიელი ცდილობს არიანელობის აღმოფხვრას და იწყებს სათავეების კვლევას, თუ საიდან უნდა აღმოცენებულიყო აზრი ძეღმერთის ქმნილობის შესახებ. არიანელობის მთავარი თეზა, მთავარი ერეტიკული ცრუ სწავლება სწორედ ეს გახლავთ, რომ ძეღმერთი არ არის ბუნებითი ღმერთი, რომ ძეღმერთი არის ქმნილება, თუმცა არიანელები, ასე ვთქვათ, მიდიოდნენ დათმობაზე და პირველობას ქმნილებაში ძეღმერთს განუგუნებდნენ, რომ ქმნილებათაგან უპირველესი თურმე ის ყოფილა და მამას შეუქმნია მთელი სამყარო. ესე იგი ამ პატივს მიაგებდნენ, ამ პატივს ჭყალებში რა თქმა უნდა, მიაგებდნენ ძეღმერთს, მაგრამ იმ მხრივ კი უშეღავათოდ კადნიერდებოდნენ, რომ ძეღმერთი ბუნებითად არათუ თანასწორი არა მამისა, მას საერთოდ არ აქვს ბუნებითი ღმერთობა, ის ბუნებითი ღმერთი არ შეიძლება იყოს, ამბობდნენ არიანელები, რადგანაც უშვებდნენ
ამბობდნენ იმას, რომ რაღაც მომენტში ზეღმერთი არ არსებობდა. იყო, როდესაც არ იყო ზეღმერთი. აქ იგულისხმება იყო მომენტი, როდესაც არ იყო ზეღმერთი და თუ არ იყო ოდესმე ვინმე, იგი ბუნებით ღმერთად თავის თავაცხადია ვერ ჩაითვლება. ამიტომ ამბობდნენ, რომ მხოლოდ პირობითად, სახელდებითად შეიძლება მას ღმერთი ეწოდოსო, ისე როგორც გამხდობილ ადამიანსაც, ანგელოსაც პირობითად, მადლისმიერად შეიძლება ღმერთი ეწოდოს, მაგრამ არა ბუნებითი მნიშვნელობით, თუ ამბობდნენ არიანელები, ბუნებითი მნიშვნელობით მხოლოდ მამა ღმერთს განუკუთვნებდნენ იგი ღმერთად წოდების პატივს. და აი ამ დამანგრეველი ქრისტიანული მოძღვრების დამანგრეველი დებულების წინაპირობათა კვლევისას მრავალ პიროვნებას მიადგა ალექსანდრე ალექსანდრიელი და მიმდევრობითად ჩამოთვლის მათ. ის ახსენებს ებიონიტურ ერეს გნოსტიკოსებში, რომელიც სწორედ ამას გადაგებდეს ებიონი, რომ იესო ქრისტე იყო არა განკაცებული ღმერთი, არამედ პირუკუ განღრთობილი ადამიანი. ის ასახელებს სხვათა შორის ადოპტიანიზმის ერესაც, ანუ შვილების შესახებ მოძღვრებასაც, ისი ყველაზე უფრო გამოკვეთილი ქადაგებელი გახდათ პავლეს სამოსატელი, რომ იესო ქრისტე იშვილა ღმერთმა, ის ბუნებითი ძეა და შესაბამისად ბუნებითი ღმერთი არ არის. და ამ რიგში სხვებთან ერთად ალექსანდრე ალექსანდრიელი მკვეთრად ასახელებს და გამოყოფითად ორიგენეს. ასე რომ ისიც ალექსანდრე ალექსანდრიელიც სრულიად და აშკარად და არაურაზრუნად მიუთითებს, რომ ორიგენი აღიარებდა ზეღმერთის დაკნინებულობას მამა ღმერთთან შედარებით, ხაზს უსვამდა მის არა ღმრთეებითობას ბუნებით, რომ იგი ქმნილება. ასე რომ უადრესი წყაროებიც დიდიმი ალექსანდრიელზე უფრო ადრინდელი წყაროები, საეკლესიო მოღვაწეები, ერთი მხრივ, როგორც უკვე აღნიშნეთ, ყველაზე ადრინდელი თვით ორიგენეს მოწაფე თეოგნოს და იგივე თეოგნოსტოს ალექსანდრიელი, მეორე მხრივ წმინდა ალექსანდრე ალექსანდრიელი და ეს ერთი მხარე და გარდა ამისა საკუთრივ ორიგენესეული შრომების ფრაგმენტები სრულიად არაურაზრუნად წამებენ და ადასტურებენ იმას, რომ ორიგენე ყოვლადწმინდა სამების დოგმათან დაკავშირებით მნიშვნელოვანწილად იყო და ძალიან მძიმედ იყო გაუკუღმართებული, როდესაც მკვეთრად ხაზს უსვამდა ზეღმერთის დაქვემდებარებულობას მამა ღმერთზე. ასე რომ საეკლესიო ისტორიაში ამ სუბორდინაციანიზმის ერესის ნამდვილ შემომტანად, იმიტომ ამბობთ, რომ ეს ორიგენეს მოღვაწეობით, როგორც ნახეთ, არ დამთავრებულა, არიანელობაც ამას გადაგებდა შემდეგში და არიანელობა სწორედ ყველაზე უფრო მკვეთრი ფორმაა სუბორდინაციანიზმისა. მისი ერთ-ერთი პირველ დამამკვიდრებელი და შემომტანი ეკლესიაში სწორედ ორიგენე გახდათ და შესაბამისად ამ კუთხით ბრალდებას ის, რა თქმა უნდა, თავიდან ვერ აიცილებს. მიუხედავად ამჯერობისა, ჩვენ არ ვამბობთ, რომ საკუთრივ დიდიმე ალექსანდრიელი, როდესაც ამბობდა იმ აზრს, რომ ორიგენე ყოვლადწმინდა სამების დოგმატის კუთხით არ იყო გაუკუღმართებული, რომ იგი ფარისეულობდა, ესე იგი დიდიმე. აქ ასე უნდა წარმოვიდგინოთ ალბათ ვითარება, რომ პიროვნება თავისი ცხოვრების მანძილზე გარკვეულ ცვალებადობას განიცდის, რა თქმა უნდა. ეს ცვალებადობა არის ორი მიმართულებით, შეიძლება უკეთურისგან, კეთილისკენ შეიცვალოს, ცუდისგან, უკეთესისკენ შეიცვალოს პიროვნება და პირუკუ უკეთესისგან შეიძლება ცუდისგან შეიცვალოს და ეს ცვალებადობანი ამავე დროს არც ჟამით, არც ასაკით არაა განსაზღვრული. შეიძლება ძალიან ხრცოვანი და სიცოცხლის ბოლო ჟამს და ბოლო წუთს მყოფი ადამიანი მკვეთრად გაუკუღმართეს და სწორედ მაშინ დაეცეს და მთელი წინამორბედი ღვთისმოსაობითი ცხოვრება მთლიანად წარეწყვიტოს მას. ისევე როგორც პირუკუ შეიძლება მთელი ცხოვრება ადამიანი უხდოდ ცხოვრობდეს და ბოლო წუთს თავისი ცხოვრებისა მოიქცეს ისეთი დიდი გულისმიერი წადიერებით, რომ მას ცხონება მიეცეს ჯილდოთ, თუნდაც როგორც ავაზაკის მაგალითზე ეს ყველასათვის თვალსაჩინოა. ამიტომ, რა თქმა უნდა, როდესაც ვამბობთ, რომ ორიგენე გაუკუღმართებული იყო ყოვლადწმინდა სამების დოგმათან დაკავშირებით, არ გულისხმობთ, რომ ის ყოველთვის მთელი თავის ცხოვრების მანძილზე ერთი და იმავე გაუკუღმართების ტყვე იყო. შესაძლოა გარკვეულ პერიოდში მისი მოღვაწეობისა მას საკმაოდ და ნათლად ჩამოყალიბებული აზრი ჰქონოდა ყოვლადწმინდა სამების დოგმათან დაკავშირებით მართლმადიდებლური მოძღვრებისგან განუსხვავებელი. ვერ ვიტყვით, რომ რაღაც თვითონ აყალიბებდა ერთ-ერთი პირველი ჩამოყალიბებელი ყოფილიყო მართლმადიდებლური მოძღვრებისა ყოვლადწმინდა სამების შესახებ და შემდგომ მისგანვე ყოფილიყო ეს უარყოფილი, მაგრამ რაღაც სიახლოვე მართლმადიდებლურ მოძღვრებასთან მის სწავლებას ყოვლადწმინდა სამების შესახებ მისი ცხოვრების გარკვეულ პერიოდში სავსებით შესაძლებელი ადგილი ჰქონოდა. და ალბათ ამ ეპოქის პროდუქტი შრომა რაც იყო და გარკვეული შრომები ან და მიწერ-მოწერანი რა კუთხითაც ძალიან ნაყოფიერი იყო ორიგენე, აი ეს ყველაფერი ცნობილი ყოფილიყო დიდიმესთვის და შემდგომ მოხდარიყო ორიგენეს უკვე მკვეთრი გაუკუღმართება, როდესაც მან კიდევ უფრო მეტად სადა ლოგიკის გამოყენება,
ზელოგიკურ და ზე გონებით და გონება მიუწვდომელ სინამდვილეთა განსამარტავად, აი მაშინ გაუღმართებულიყო იგი ასეთი მკვეთრი ცდომილების სახით. მართლაც ეს სავსებით დასაშვებია, იმიტომ რომ პიროვნება საერთოდ ასე ახასიათებს, რაც უფრო ის რაღაც მოძღვრებას იკვლევს, თანდათან ხდება უფრო და უფრო თავდაჯერებული. თანდათან ხდება უფრო და უფრო მკვეთრი, უფრო და უფრო კადნიერი, ასეთ შეიძლება ითქვას და რადგან ლოგიკური აზროვნება, ლოგიკურ-სილოგისტური მსჯელობა, დისკურსიული გეზი ერთ-ერთ შესამეცნებელ საშუალებად დასახა, თავისთავად ცხადია ამ ხელოვნებაში, ესე იგი ლოგიკის მეცნიერებაში ის უფრო და უფრო განიწაფებოდა. და რადგან ლოგიკის მეცნიერება თუ მას თავისი მთელი პოსტულირებით გამოვიყენებთ ჩვენ ყოვლადწმინდა სამების დოგმათან დაკავშირებით, ცხადია უფრო მეტად სწორედ ამგვარ დასკვნასთან მივალთ, რომ ლოგიკური აზროვნებით ის ვინც უშობელია, შობილზე მეტი უნდა იყოს. იმიტომ რომ ყოფით ცხოვრებაში და ლოგიკური აზროვნების პრინციპებიდან გამომდინარეც ასეა, რომ უშობელი სათავეა, შობილი მისგან გამომდინარეა, როგორ შეიძლება რომ სათავე და მისგან გამომდინარე ღირსებით იდენტური იყოს. ამიტომ აი ამ ლოგიკას მიდევნებული ორიგენე ბუნებრივად მივიდოდა ყოვლადწმინდა სამებაში დაქვემდებარებულობის აღიარებასთან, თუმცა საკმარისი იყო მას გაეცნობიერებინა, რომ ისეთი დოგმატი, ისეთი საიდუმლო წოდებული და ზესაიდუმლო წოდებული დოგმატი, როგორც ყოვლადწმინდა სამება, არანაირ ლოგიკას, არანაირ აზროვნებას, არამხოლოდ ადამიანურ და თუნდაც ზელოგიკურ აზროვნებასაც კი არ ექვემდებარება, ამგვარი აზროვნებითი წესით მოსახელთებელი და განსამარტავი არ არის, განსამარტავია მხოლოდ იმდენად და იმ ზომით, რა ზომითაც თვით გვიცხადებს თავის თავს. მან თავისთავი გაგვიცხადა ყოვლადწმინდა სამების საიდუმლომ, თავისთავი გაგვიცხადა როგორც ერთი არსების მქონე სამი პირის ყოვლად თანასწორმა, აბსოლუტურად ყველა ნიშნით თანასწორმა ერთობამ, ერთბუნებითობამ, ერთარსებობამ და ერთარსებამ და ოდენ იმ ნიშნით მხოლოდ მამის დამრქმევმა, რომ მამა არის უშობელი და მიზეზია ძისა და სულისა, ხოლო ძისთვის ძის წოდებულობა მხოლოდ იმ კუთხით, რომ ის შობილია მამისგან და სული გამომავალია და გამოვლინება სწორედ სულის ახდება, თორემ სხვა ყველა ნიშნით აბსოლუტური თანაბრობა, თანასწორობა, ყოველგვარი სუბორდინიზმის სრულიად ახოცვა, იმიტომ რომ სუბორდინიზმი და დაქვემდებარებულება უკვე ჩვენ გვაიძულებს ვილაპარაკოთ არა ერთ ღმერთზე, არამედ სამ ღმერთზე. ერთი ღმერთი შეუძლებელია თავის თავში იყოს მეტიც და ნაკლებიც. ამიტომ რამდენადაც ჩვენ სამპიროვან, მაგრამ ერთ ღმერთზე ვსაუბრობ და არა სამპიროვან და სამ ღმერთზე, შესაბამისად ორიგენისტული ერესი დაფუძნებული ლოგიკაზე ამ ლოგიკურობის ტყვე არის და აქედან გამომდინარეობს მისი დაცემულობაც. განვიშორებთ რა ყოველგვარ ლოგიკურ აზროვნებას, რაც ქმნილებისგან სამარტავად უაღრესად მნიშვნელოვანი იარაღია, მაგრამ შემოქმედის ბუნების და პიროვნულობის გამოსავლენად, რა თქმა უნდა, ლოგიკური აზროვნების პრინციპები, თუ ეს პრინციპები კვალში არ მიჰყვება გამოცხადებას, ესე იგი ამ დოგმატის თვით გამოცხადებას ჩვენ წინაშე და ამ შემთხვევაში უკვე ლოგიკა ისეთ საღვთო მეცნიერებად გარდაიქმნება, რომ თვითონ ყოვლადწმინდა სამების შესახებაც შეიძლება მისი გამოყენება, მაგრამ თუ ლოგიკა ბუნებრივ მდინარებასაა მიცემული, როგორც ეს ანტიკურ მოაზროვნებთანა, მაშინ თავისი ამ დაცემულობითი ყოფითი ამ ქვეყნიური, ანუ ქმნილობითი აკოლუთიის, ანუ მიმდევრობის შესაბამისად მოადევნებს დასკვნასაც და ლოგიკის დასკვნა ისაა, რომ თუ არსებობს სამი, ამათგან ერთი მიზეზია და მეორე მისგან ნამიზეზები, ის მიზეზი რა თქმა უნდა უპირატესი უნდა იყოს, ხოლო ნამიზეზები მასზე უფრო კნინობითი. სწორედ ამგვარ ლოგიკას მიედევნა ორიგენე და ეს გახლავთ მისი პრინციპული ცდომილება. ის რომ მიჰყოლოდა ჯერ როგორც წინამძღვარს მიდევნებოდა უზენაესი მოძღვრების გამოცხადებას, როგორც ეს საღვთო წერილშია ჩენილი და შემდგომ ამის დასასაბუთებლად მოეშველიებინა ლოგიკა, მაშინ ეს ლოგიკა უკვე იქნებოდა საღვთო მეცნიერება მისთვის, როგორც ეს არის კაბადოკიელმა მამებთან, კრილი ალექსანდრიელთან, მაქსიმე ამხსენებელთან, იოანე დამასკელთან და სხვა დიდ მოძღვრებთან. მაგრამ ჩვენ რაც ვისაუბრეთ, იმითაც თვალსაჩინოა, ახლა მიზეზების კვლევა ძალიან შორს დაგვიყვანდა, ფაქტი თვალსაჩინოა, შედეგი თვალსაჩინოა, რომ ორიგენე ამ დოგმათან დაკავშირებით მკვეთრად იყო გაუგუღმართებული და შესაბამისად ბრალდება, ეკლესიის ბრალდება მისდამი, რომ მან ძეღმერთის ბუნებითი ღმერთობა ფაქტობრივად უარყო და ძეღმერთი დაუქვემდებარა მამას, რითაც ნიადაგი შეუმზადა არიანელობას. რა თქმა უნდა, ყველანაირი კუთხით დამტკიცებადია წყაროწოდნეობითაც, თვით ორიგენეს შრომებითაც, უადრესი საეკლესიო მოღვაწეების უწყებებითაც და ერთადერთი განცალკეული დიდიმი ალექსანდრიელის მოწმობა, რასაც როგორც თქვით, ის ახსნა აქვს, რომ დიდიმი ალბათ ისეთ შრომებს იცნობდა ორიგენესას და ეყრდნობოდა ორიგენესას, რომლებშიც შესაძლოა ეს დოგმატი ჯერ კიდევ გაუგუღმართებული არ იყო. მაგრამ შემდგომში, როცა ორიგენემ მთლიანად შეიპყრო
ლოგიკურმა წიაღსვლებმა და ლოგიკური აზროვნების მდინარებამ და ეს რა თქმა უნდა მოგვიანებით მოხდებოდა მის ცხოვრებაში, აი ამის შემდეგ მან უკვე მკვეთრად ჩამოაყალიბა თავისი პოზიცია და ჩვენ დასასრულს კვლავ ხაზს გაუსვამთ იმას, რომ ამგვარ რამ სავსებით შესაძლებელია, პირიქით ეს უფრო ხშირად ხდება, რომ ადამიანი იწყებს ღირსეულად და შემდეგ გაუგუღმართდეს. როგორც ეს ტერტულიანესთან დაკავშირებით სრულიად თვალსაჩინო, 207 წლამდე იყო მართლმადიდებლობის მართლაც საყვირი, მართლმადიდებლობის კლდე, ბურჯი და 207 წლის შემდეგ დიდესი უშეღავათობითა და შეუპოვრობით იმავე მართლმადიდებლობის მდევნელი, იმავე მართლმადიდებლობის წინააღმდეგ מחვილის ხელთმყრობი. ტატიანის სერიალთანაც ამგვარი ვითარება და ეს, ესე იგი, ერთეული შემთხვევა ორიგენესთან დაკავშირებით არ უნდა იყოს. როგორც ჩვენ შეიძლებოდა დავყნობოდით ცალკეულ შემთხვევაში ტერტულიანეს იმ შრომას, რაც მას 207 წლამდე აქვს დაწერილი და აქედან გამომდინარე გაგვეკეთებინა გარკვეული დასკვნა და ჩვენ თვითონაც ამ დასკვნაზე აგვეგო ჩვენი მსჯელობა და გვეთქვა, რომ ეს ყოველივე ტერტულიანსგან ვისწავლეთო. მაგრამ 207 წლის შემდეგ გაუგუღმართებულ ტერტულიანეს ეს დასკვნა უკვე არანაირად აღარ თანხვდება, ამგვარადვე შეიძლებოდა გვეფიქრა, რომ გარკვეულ პერიოდში შესაძლებელია ორიგენეს, რომლის აუარებელი შრომიდან ჩვენამდე უმცირესზე უმცირესია მოღწეული, შრომების გარკვეულ ჯგუფში სავსებით მართებული სწავლება ქონოდა ყოვლადწმინდა სამების დოგმათან დაკავშირებით, ამ შრომებით ესარგებლა დიდ იმეს, მაგრამ ნაკლებად გაცნობოდა იგი ან და არც ქონოდა ხელ და ან და ნაკლებად მიექცია ყურადღება იმ გვიანდელი შრომებისთვის, სადაც ორიგენე უკვე მკვეთრად გაუგუღმართებულია. ამით დავაბოლოებ ჩვენს დღევანდელ საუბარს, გმადლობთ ყურადღებისათვის.